Holdingurma kompaniya EcoHouse-მა დააფუძნა EcoHouse Factory, რომელიც არის პირველი კონტეინერები საწარმო საქართველოში. Პროექტის ფარგლებში ჯამში განახორციელეთ 2.500.000 ლარის ინვესტიცია, რომელიც მოიცავს როგორც სამშენებლო სამუშაოების ღირებულებას, ისე ქარხნის ტექნოლოგიურად დაკომპლექტებას. Ამ ეტაპზე კომპანიაში დასაქმებულია 50 ადამიანი. ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ფუნქციონალურად სხვადასხვა ტიპისა და დანიშნულების კონტეინერებს. საცხოვრებელი კონტეინერი, რომელიც გამოირჩევა მსუბუქი კონსტრუქციითა და თანამედროვე დიზაინით. რაც შეეხება წარმოების ხაზს, ქარხანა დაკომპლექტებულია 11 საწარმოო სიტით, სადაც შეგვიძლია პარალელურად 11 სხვადასხვა ტიპის კონტეინერი ვაწარმოოთ. სტანდარტული კონტეინერის შემთხვევაში ქარხნის მაქსიმალური წარმატება ქვეში 99% წარმოება. დღეს საკმაოდ მოთხოვნადი გახდა სხვადასხვა ტემპერატურული რეჟიმის მქონე სამეცივრე კონტეინერი. აგრეგატების შერჩევასა და გაანგარიშების პროცესში ჩართულია ჩვენი ტექნოლოგების ჯგუფი. სასაწყობე, საგუშაგე და სანიტარული კონტეინერი ძირითადად გამოიყენება საველ პირობებში და მისი კონსტრუქციული მდგრადობა გათვლილია მრავალჯერად გადაზიდვაზე. მნიშვნელოვანია პროექტირება და სანებართო დოკუმენტაციის მომზადება, რომლის შედგენაში ჩართულია ჩვენი საპროექტო ჯგუფი დამკვეთთან ერთად. გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები ქართულ ბაზარზე და შევესწრებით უფრო მეტი სერვისი და პროდუქტი შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს.